საქართველოს პარლამენტის დეპუტატების ცემის ფაქტთან დაკავშირებით საქართველოს პოლიციის ძველი თბილისის სამმართველომ განცხადება გააკეთა. სამმართველოს უფროსის მოადგილის დავით მამულაშვილის თქმით, ჩიორე თაქთაკიშვილისა და სერგო რატიანის ცემის გამო დაკავებული აქციის მონაწილე გელა მამალაძე, მას ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის 299 მუხლის მიხედვით აქვს დაყენებული, რაც სამწლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. მამულაშვილმა განცხადება მელორ ვაჩნაძისა და მიხეილ მესხის დაკავებასთან დაკავშირებითაც გააკეთა. მისი თქმით, ისინი ადმინისტრაციული სამართალდარღვევისთვის დააკავეს. საქართველოს პარლამენტის დეპუტატების ჩიორა თაქთაქიშვილის სერგო რატიანის ცემის ფაქტთან დაკავშირებით დაკავებულია მოქალაქე გელა მამალაძე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 299 მუხლის შესაბამისად. ასევე გუშინდელ ინციდენტთან დაკავშირებით დაკავებულები არიან მოქალაქეები მელორი ვაჩნაძე და მიშა მესხი. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება, დამატებით გაცნობთ შედეგი.